სალამი მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის საუბრების ქართულ ენაზე ატვირთვას. ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები. ჩვენ გადავედით 52 ნაწილზე, რომელიც ჩაწერილი იქნა 1993 წლის 17 იანვარს. ძალიან საინტერესო ადგილი არის ეს ამ კითხვაში და ლაპარაკია ცოდვის ხარისხებზე. განსხვავდება ერთია რომ ჩვენ გავიფიქრეთ ცოდვა და მეორე რეალურად გავაკეთეთ. იცით ხომ, ამაზე უკვე იესოც მიუთითებს და მე მოვიძიე ზუსტად ის მუხლები, რომელიც ჯონმა ახსენა, არ დაასახელა ზუსტად, მაგრამ ეს არის მათეს სახარება ქადაგება მთაზე, სადაც ლაპარაკია უკვე გახსოვთ თვალის ხელის მოკვეთაზე, თვალის ამოღებაზე, რომ ცდუნებას სასტრაფოდ გაუმკლავდეთ ჩვენ. მოდით მოусმინოთ თუ რას ამბობს პიროვნება. არის თუ არა ცოდვის ხარისხები და განსხვავება იმრუშო გულში და რეალურში. მე ესე დავასათაურე ეს. სალამი ჯონ მოგესალმებით. არსებობს თუ არა ცოდვის ხარისხები, მაგალითად ერთია გულის თქმა და მეორე რეალურად რო იმრუშოს ადამიანმა. ჯონ მაკარტური პასუხობს. დიახ, ფიქრობ რომ არსებობს. დიახ, ნამდვილად არსებობს და ეს არის მხოლოდ პრაქტიკული თვალსაზრისით. შეიძლება ძალიან მოკლედ მე გავიფიქრო და გულში გავილო ცოდვა. ან შეიძლება დიდხანს ვიფიქრო ამ აზრზე, მერე შეიძლება ეს დაშვება გავაკეთო და ეს აზრი საქმედ იქცეს. და შემდეგ უკვე ეს საქმე ჩვევად გადაიქცეს. ასე რომ ცოდვის ხარისხები ნამდვილად არსებობს. და უფალი გვეუბნება, როგორც კი პირველადვე გაგიჩნდებათ ეს აზრი, მაშინვე უნდა გაუმკლავდეთ მას. და თუ გააგრძელებთ მაინც უნდა გაუმკლავდეთ მას. თუ დაიწყებთ ამ ქმედების კეთებას, მაინც უნდა გაუმკლავდეთ ას. და ჩვევად იქცა, აუცილებლად უნდა გაუმკლავდეთ მას. მათეს სახარების მეხუთე თავში ასე ამბობს იესო აყალიბებს. გსმენიათ რომ თქმულა, არ იმრუშო. მე კი გეუბნებით, რომ ყველა ვინც ქალს გულის თქმით უყურებს, უკვე იმრუშა მასთან თავის გულში. თუ მარჯვენა თვალი გაცდუნებს, ამოითხარე და გადააგდე, რადგან უმჯობესია ერთი ასოთაგანი დაკარგო, ვიდრე მთელი შენი სხეული ჩავარდეს გეენაში. თუ მარჯვენა ხელი გაცდუნებს, მოიკვეთე და გადააგდე, რადგან უმჯობესია ერთი ასოთაგანი დაკარგო, ვიდრე მთელი შენი სხეული ჩავარდეს გეენაში. ხედავთ? რას გულისხმობს ისო, რომ პროცესის ნებისმიერ ეტაპზე უფალი ისურვებდა და მას უნდა, რომ ჩვენ შევაჩეროთ ეს პროცესი და არ გადავიტანოთ შემდეგ ეტაპზე. ანუ ხარისხი არ გავზარდოთ ცოდვის. და უფრო მეტით კიდე არ ჩავარდეთ ამაში. ასე რომ, დიახ, მე მჯერა რომ ცოდვის ხარისხები არსებობს. მე მჯერა რომ აზრის, გონების ცოდვები ღვთისთვის საძაგელია, რადგან ნებისმიერი უსამართლობა, რაც არ უნდა პატარა იყოს ის, ღმერთს ზულს ცოდვა. მაგრამ პრაქტიკული თვალსაზრისით ღმერთი დაგლოცავთ, თუ თქვენ ამ ცოდვას შეწყვეთ, ნებისმიერ ეტაპზე. დარწმუნებულება ღმერთი მადლიერი იქნებოდა, თუ ცოდვის შესახებ ფიქრი არასოდეს გახდებოდა ცოდვის ფაქტი. თუ მას ფიქრის მომენტშივე თქვენ მოულიდით და დაშანთავდით, ამოძირკვავდით. ხომ გესმით რას ვამბობ? ასე რომ ღვთის თვალსაზრისით ასე არ არის. თქვენ არ შეგიძლიათ უბრალოდ თქვათ, იცი რა, მე ხომ აზრი მაინც გავიფიქრე. მოდი ეხლა ბარეგამ გავაკეთებ. ან კიდე მე ხომ ეს საქმე გავაკეთე, ეხლა ჩვევად ვაქცევ, მეორეჯერ, მესამეჯერ და ცხოვრების წესადაც გაიხდი. არა, ღმერთი ესე არ ფიქრობს და ღმერთს არ მოწონს ეს. ასე რომ ღმერთი კმაყოფილი იქნებოდა, თუ თქვენ გააჩერებდით ამას ნებისმიერ ეტაპზე. და არ დაარწმუნებდით საკუთარ თავს, რადგან ეს აზრი თქვენ თუ გქონდათ, მოდი ეხლა ბარემღა და იგივე ხარისხისაა, რაც საქმის ჩადენა. ეხლა მოდი გავაგრძელოთ რა აზრი აქვს შეწყვეტასო. აქვს კიდევ ერთი კომპონენტი ამ საკითხს. და მე მგონი ღირს ამის ხსენებაც. ეს არის ებრაელთა წერილი, მე ადრეც განვიხილე, ადრეც გითხარით, ებრაელთა წერილის მიერ მე-10 თავში. და იქ არის კონკრეტული ცოდვა. გასვოთ ხო, როცა ლაპარაკი იყო ჯოჯოხეთის და სასჯელის ხარისხებზე. ბუნებრივია თუ სასჯელის ხარისხები არის, ასევე ცოდვის ხარისხიც არსებობს, ხო? გასვოთ ხო, რომელი ცოდვაც ამ ებრაელთა წერილში რომელიც მოცემული იყო, რომ იმსახურებს უფრო მკაცრ სასჯელს, ყველაზე მკაცრს. და ეს არის 29 მუხლი. რამდენად ძიმე იქნება სასჯელი, ვინც ფეხქვეშ გათელა ღვთისზე და უწმინდურად მიიჩნია აღთქმის სისხლი, რომლითაც განიწმინდა და შეურაცხყო მადლის სული.
გასოთ ხომ? გათელვაზე, ესე იგი იგნორირება. ანუ რას ამოს ეს? ხედავთ? ყველა ვინც არ არის გადარჩენილი, ჩვენ ვიცით რომ ჯოჯოხეთში მიდის. ყველა ვინც ღმერთთან იესო ქრისტეს მეშვეობით არ მივა, აუცილებლად ჯოჯოხეთში წავა. მაგრამ ყველაზე მკაცრი სასჯელი ჯოჯოხეთში მათთვის იქნება განკუთვნილი, ვინც სრულად გაეცნო სახარებას, მიიღო იგი ეს ცნობა და მაინც უგულეყო და გადათელა იგი. ვიდრე ის წარმართი, რომელსაც საერთოდ არ სმენია საერთოდ სახარების შესახებ. თუ ადამიანი უარყოფს ღმერთს, რომელიც არასოდეს სახარება არ მოусმენია, არ ცხოვრობს სინათლის შესაბამისად, მათ ბრალი წაეყენებათ რომელთა პირველი თავის საფუძველზე. და ისიც დაიშება. ყველა ამ წყევლაში, ამ რისხვაში ექცევა, მაგრამ უფრო დიდი სასჯელი აქვს იმ ადამიანს, რომელიც ახლა ვახსენე მე, რომელმაც მოისმინა სახარება, რომელმაც გაიცნო იესო ქრისტე, თუ ვინ იყო ის, რა გააკეთა, სრულად გაიგო, მაგრამ მაინც უარყო ბოლოს და დაგმო და გადათელა. ეს ადამიანი უფრო დიდ სასჯელს და ის დიდ სასჯელი დაიტანჯება ჯოჯოხეთში. ასე რომ ვფიქრობ, პრაქტიკული თვალსაზრისით ასევე არსებობს ცოდვის ხარისხები. იმიტომ რომ არსებობს სასჯელის ხარისხები, რომელიც ადამიანის ცოდვის დონეს ასახავს. ამიტომ ვფიქრობ, თქვენ კითხვაზე პასუხი დადებითია და ვფიქრობ, რომ ღმერთს სურს, რომ თქვენ ცხოვრებაში გააკეთოთ ყველაფერი და შეწყვიტოთ ის, რომელ ეტაპზეც არ უნდა იყოთ, რაც არ უნდა ჩაგიდენიათ და არ მისცეთ საშუალება, რომ ეს საზღვრები გაფართოვდეს. და საოცარი ჭეშმარიტება ის არის, რომ კერი, რომელიც ცოტა ხნის წინ მღეროდა და ამბობდა, რომ ღმერთი პატიობს ამ ცოდვას და როგორც ახალგაზრდები ჟღეროდნენ, ღმერთი შლის და შლის წარსულს და აღარ ახსოვს იგი. ასე რომ რაც უფრო მალე შეწყვეთ ამას, მით უფრო დაგავიწყდებათ მალე ეს თქვენი ცოდვები და ღმერთიც დაიწყებს მათ. ასე რომ თუ ვინმე ამაში არის, ჯობია რომ შეწყვიტოს ამის კეთება. გასაგებია? დიახ, მადლობ ჯონ, გასაგებია.